ჩვენ დღეს შევხვდით არასამთავრობო ორგანიზაციას, რომელიც არის საერთაშორისო არასამთავრობო ორგანიზაცია ISB, რომლებიც უკვე 6 თვის მანძილზე მუშაობენ ბოლნისის რაიონში. მათი პრიორიტეტი არის სოციალური საწარმოს შექმნა და განვითარება. ამ 6 თვის განმავლობაში შემოსულია უკვე 10 პროექტი, კონკრეტულად არის სოფელი ნახიდური, არის ქვემო ბოლნისი, კაზრეთი, დისველი და სხვადასხვა სოფლები, საიდანაც შემოვიდა პროექტები. მომავალ კვირას ჩვენ ვაპირებთ განვიხილოთ ეს პროექტები. გამარჯვებული გამოვლინდება, ანუ სამი გამარჯვებული გამოვლინდება, რომლებიც ჩამოყალიბდებიან შემდგომში არასამთავრობო ორგანიზაციების სახით და ერთი წლის მანძილზე აღნიშნული არასამთავრობო ორგანიზაცია დააფინანსებს ამ პროექტებს. ISB-ს ხელმძღვანელობა და ჩვენი პარტნიორი ორგანიზაცია თანხმობის წარმომადგენლები ჩამოვედით ბოლნისში, რათა შევხვდეთ გამგებელს და საკრებულოს თავმჯდომარეს და გავაცნოთ მათ ჩვენი პროექტი, ამ პიროვნებებთან ჩვენ ჯერჯერობით შეხვედრა არ გქონია, ჩვენ მათ წინამორბედებს შევხვდით. ამ წუთას პროექტი უკვე ძალიან მნიშვნელოვან ფაზაზეა მისული, იმიტომ რომ აპლიკაციების მიღება დასრულდა, განაცხადების, სულ შემოვიდა 10 განაცხადი, ანუ არის 10 იდეა სოციალური საწარმოს შექმნის შესახებ. ამჯერად უკვე ჩვენ გვინდა შევათანხმოთ გამგეობასთან და საკრებულოსთან, ასევე სოციალური მომსახურების სააგენტოსთან და ერთად შევჯერდეთ ამ 10-დან, რომელი სამი პროექტი შეირჩევა.